რა მოგწონს ყველაზე მეტად საქართველოში და რატომ გადაწყვიტე გესწავლა ქართული ენა? ნუ საქართველოს არის უამრავი უნიკალური საინტერესო კულტურა. თვითონ ნუ კერძი, გემრიელი ტრადიციული ცეკვა, მრავალჟანრიანი და ასე შემდეგ, მაგრამ სწორედ თვითონ ქართული ენა იყო და არის ჩემთვის უდიდესი ინტერესის მიზანი. ქართულ ენას აქვს ნუ ძალიან საინტერესო ენობრივი სტრუქტურა და ქართული ენის ისტორიაც ძალიან უნიკალური არის და ჩემთვის ძალიან საინტერესოა. და სოციოლინგვისტი თვალსაზრისითაც რა ვიცი, ძალიან განსხვავებულია რა თვითონ ენა. და თან ქართული ენის სწავლის გავლით მეც შევამოჩინიე მშობლიური ენის მნიშვნელობა და როლი, რომელიც ძალიან, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი ცხოვრებისთვის და ეს გადაწყვეტილება, რაც მე მივიღე, მესწავლა ქართული ენა, იყო ნამდვილად დასაფასებელი იყო, არის და იქნება რა, ჩემთვის, ჩემი ცხოვრებისთვის.